მთვარეზე არავინ არ ყოფილა, ეს საერთოდ დადგმულია, არავის იქ ფეხი არ დაუდგამს, დედამიწა ბრტყელია. აგებე და გარე დაზვერვა მუშაობდა, მართლა ძალიან მაგრა. ეხლა წარმოიდგინეთ 400,000 კაცი მუშაობს თავის დამლაგებლებია, ხო როგორ? და ვერ გამოძებნეს საბჭოელებმა ერთი ადამიანი მაინც რომელიც დამტკიცებულად იტყოდა რომ არა არაფერი. პირველი რაც გააკეთა საბჭოთა კავშირმა ერთი კვირა დუმდა და მერე მოულოცა ამერიკელებს. დავიწყოთ მაშინ პირველი არგუმენტით, აპოლო 11-ით დავიწყოთ. ჰაზელბალდის ფოტოაპარატით შეუძლებელი იყო, რომ გადაღებულიყო ისეთი ფოტოები, როგორიც გადაიღეს. მზე, როდესაც ერთი მხარეს უყურებსო, ცდილები უნდა იყოსო, ყოველთვისო ერთ მხარესო მიმართულიო და არა ეს სხვადასხვა მხარეს მიმართულიო. მოფარფატე, ესე ვთქვათ, დროშა. მთვარეზე არ არის ჟანგბადი და ჟანგბადი თუ არ არის იქნება ქარი და რანაირად ფარფატებს დროშა. ფოტო არის, რომელიც ესე იძახიან, რომ დედამიწა ყველაფერი ჩანს და ერთი ვარსკვლავი რანაირად შეიძლება ცაზე არ ჩანდეს ამ ფოტოში. NASA-ზე არის კიდე სხვადასხვა ბრალდებები. ერთ-ერთი არის, რომ მოკლედ 10-მდე თუ 11-მდე NASA-ს მეცნიერი, რომელიც ამბობენ, რომ არის დაკარგული ზოგი საეჭვო ვითარებაში გარდაიცვალა და ზოგს ეძებენ დღემდე. ეხლა გადავიდეთ არტემისზე. პირველი ეს ფოტო, რომელმაც აიკლო მთელი სოციალური ქსელი, რომ რეალურად ეს რაღაც მოხაზული წითლად რაც არის ამ წრეში, აქედან ჩამოbrunდნენ უკან ეს ასტრონავტები და საერთოდ არავინ არ გაფრენილა იქ. და ერთი მე თვითონაც რაც მაინტერესებს ძალიან, ეგ არის, რომ უკან დაბრუნების დროს თვითონ ამ მომენტს რატომ არ გვაჩვენებენ? მარტივი რამ არის.